ახალი დღის, ახალი რიტმი. დღის აქტუალური საკითხები საზოგადოებრივი აზრის პრიზმაში. თემატურად მრავალფეროვანი გადაცემები და რუბრიკები. დღის მთავარი სტუმრები და სხვადასხვა სფეროს პროფესიონალი თანაწამყვანები. დღის პრობლემური შეკითხვები და კომპეტენტური პასუხები. 12 საათიდან 17 საათამდე. მოიგდრო, გაიგე მთავარი. ეს არის დღის არხი. რადიო იმედზე. დავით პირდაპირ ეთერში თბილისის დროით 14:30 გახლავთ ზაზა ჭითანავა ვაგრძელებ მუშაობას და როგორც დაგპირდით ახლა უკვე შემოგთავაზებთ დიალოგს ხვალინდელ მნიშვნელოვან თარიღზე რომელიც საქართველოს ისტორიისთვის არის განსაკუთრებული დღე 26 მაისი ქვეყნის დამოუკიდებლობის დღე თარიღი რომელიც ბევრი რამის საშუალებას აძლევდა თავის დროზე ქვეყანა და თარიღი, რომელმაც თავდაპირველი ამოქმედებიდან 3 წლის თავზე შეაჩერა მუშაობა, არსებობა და ამ ფარგლებში არ მისცა ქვეყანას განვითარების საშუალება და მხოლოდ 70 წლიანი პაუზის შემდეგ შევძელით ისევ სხვანაირად შევხედოთ ყოველ 26 მაისს და იყოს იგი განსაკუთრებული აღნიშვნის თარიღი. პირველი სატელეფონო დიალოგი ამ თემაზე გვინდა შემოგთავაზოთ ისტორიკოსთან ბატონ გიორგი ოთხმაძურთან რომელიც ხაზზეა ბატონო გიორგი გესმით ჩვენი ხმა? კი ბატონო დიახმესის. გამარჯობა, მადლობა იმისთვის რომ გვერთვებით პირდაპირ ეთერში. ბატონო გიორგი, 20-მეათე წელი ქვეყნის დამოუკიდებლობის რეალობაში და რაღაც ისეთი უცნაური სიმბოლიკა 20-მეათე 26 მაისის ფართო მასშტაბებით და განსაკუთრებული აღნიშნის შესაძლებლობები პანდემიიდან გამომდინარე არ გვეძლევა, მაგრამ ამ დღის ისტორიული მნიშვნელობა ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. თქვენ როგორც ისტორიკოსი, როგორ უყურებთ 20-მეათე დამოუკიდებელი საქართველოს რეალობაში 20-მეათე 26 მაისს და ზოგადად ამ თარიღს ისტორიკოსის თვალთახედვით როგორ განმარტავთ? ნახო, მოგესალმებით, მოესალმებით თქვენ მსმენელებს და პუტინასთან მიულოცავ ყველა სხვა იმდელ დღეს. ნამდვილად ძალიან უაღრესად მნიშვნელოვანი თარიღია ჩვენი ერის ისტორიაში, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი. ხა, დამოუკიდებლობისათვის ქართველი ერი იბრძოდა ყოველთვის, შესაძლოა. და რა სახის დამყობელიც არ უნდა მოსულიყო, რა სიძლიერისაც და რამდენი ხანიც არ უნდა ყოფილიყო აქ, ყოველთვის ცოცხლობდა ეს იდეა განთავისუფლების. 1801 წლიდან მოყოლებული. დიახ. რა, ეს იდეა არ მომკვდარა, ჯერ შეიარაღებული ბრძოლებით მიდიოდა და შეთქმულებებით პირველი მესამედი. მერე როდესაც დაინახეს ჩვენი ერის საუკეთესო შვილებმა, რომ ძალის ვერაფერს გავხდებოდით, დაიხეს ერის აი რომ არ ჩამკვდარიყო ეროვნული თვითშეგნება ხალხში, აი ამისთვის დაიხეს ზრუნვა და ნუთებდალეულები და რა თქმა უნდა იგი ჩავჩავადეს ზერებში და უპირველეს მოყვნენ მას ივანე ჯავახიშვილი და სხვები და სხვები ახლა ხოდა მოვახციეთ და ეს ეხა ვითარება იყო ძალიან რთული 26 მაისის წინა პერიოდში მოგეხსენება სხვადასხვის დამოუკიდებლობისაკენ ნაბიჯების გადადგმა, რეალური ნაბიჯების გადადგმა. რა პირველი მსოფლიო ომის დათხებისთვის აი დროს ის იქნა აი საქართველოს დამოუკიდებლობის კომიტეტი შეიქმნა 1914 წელს. ამ დამოუკიდებლობის კომიტეტმა სხვადასხვის პირველი სამთა კავშირის ქვეყნებთან ხელშეკრულება გააფორმა, მათ შორის ოსმალეთთანაც. და ძალიან ისეთი ხელშეკრულება იყო რა ჩვენთვის მომგებიანი, რომ ოსმალეთი ვალდებულებას იზრდა, რომ როგორც კი შვიდობა დამყარდებოდა, ეს ჯარი უნდა გაეყვანა, უნდა ეცნო საქართველოს დამოუკიდებლობა. და ის კი არა თვითონ ოსმალეთის ტერიტორიაზე ქართული ლეგიონების შექმნის უფლებას კი ჰქონდა ამ ხელშეკრულების. რაშეც უნდა ხო და მერე სხვადასხვის დიდი როლი ითამაშა იმ იმაში რა ქვია რუსეთის რევოლუციაში, ვიცით რაში საქმე, მე პირადად სულ ფიქრობდი ხოლმე იმაზე, რა რაშია საქმე ამ ჩვენ თავადაზნაურობას რა უნდა და ამ რევოლუციაში მონაწილეობდა და
ჩემი ვინაჩავდა ბებია ჩემი ძმის წერილი მე ბებია ჩემა ნუ იმ რეპრესიების პერიოდში ბაბუა ჩემი გაიცადა რეპრესირებული იყო ეს წერილების უდაცვა და გადახარა და ერთ-ერთ წერილში იყო ის მე რომ თუ რუსეთში არ მოხდებოდა რაღაცა დიდი სოციალური ზრუნვები საქართველოს ვერაფრით ვერ დაიხსნება თავს რუსეთისაგან აი ამიტომ მონაწილეობდა ქართული თავადაზნაურობა ჩხენგელები და წერეთლები და ისინი ამიტომ მონაწილეობდნენ ამ ბურჟუაზიულ დემოკრატიულ რევოლუცია რაც იყო პირველი თებერვლის რევოლუცია კი ბატონო ხოდა შემდეგ უკვე ეს რევოლუცია რა ფორმატში გადაიზარდა და რა შედეგები მიიღეს ამას ალბათ ნაკლებად ელოდებოდნენ და ბატონ გიორგი საინტერესო არის უკვე 90-იანებში, ანუ თქვენ რასაც ამბობთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი და მართლაც საფუძველი თანამედროვე 26 მაისის და დამოუკიდებლობის ჩაიყარა სხვადასხვა ყველაფერს რო თავი დავანებოთ, აი ეს კონსტიტუცია, რომელიც იმ დროს იქნა მიღებული, არა? დიახ. ის კონსტიტუცია იყო მაშინ საუკეთესო ერთ-ერთი პროგრესული კონსტიტუცია იყო მსოფლიოში. დიახ. ბატონ გიორგი, ერთი საინტერესო მინდა ისიც უთხრა იმას, რომ რა მოხდა ისიც აი მან ფემას დუმბაძე გენერალმა დუმბაძემ, რომელიც სუხომლინოვთან ახლოს იყო, მისი მეუღლის ფავორიტი იყო, თაყვანისმცემლები ბევრი ყავდა იმ ხანს, ამას ენდობოდნენ ძალიან და 15 მილიონი ოქროს მანეთი მიცეს, რომ ამერიკიდან ყუმბარები ჩამოედანა. და ნუ ჩამოიტანა ხელშეკრულება, რომ სამთვეში ეს ხომბარები იქნებოდა და ეს ხომბარები რაც ჩამოვიდა არც ერთი არ მოერგო იმას, რომ ერთი ქვემეხებში არც ერთი არ წავიდა. და მე გაბაშვილთან ლაპარაკში აქ ნათქვამი, რომ ეს 15 მილიონი მანეთით მოკლედ გერმანია დაფინანსდა ფაქტიურად, იქ დავიდა ეს ფული იმათი აღები და რუსეთის დამარცხებისთვის იყო ეს განკუთვნილი მოკლედ რა. ეს ეგებია. ანუ გამიზნული ნაბიჯი იყო. გამიზნული ნაბიჯი იყო. დიახ, ხომ მე ვერ დაუმტკიცეს ღალატი მოკლედ დაუმტკიცეს. მაღალ ხარისხში გადადგმული და შესრულებული ქმედება ყოფილა, ასე თქვა. ბატონო გიორგი, აი ეს ასპექტი, რაც თქვენ აღნიშნეთ, იგივე თავადაზნაურობის და ქართველების აქტივობა იმ რევოლუციური სულისკვეთების გაძლიერებაში, რომელსაც უნდა მოეხდინა საზოგადოებრივი რყევა რუსეთის იმპერიის რეალობაში და შემდეგ ეს ალღა უნდა მოსულიყო საქართველომდე, რომ რაღაცა შედეგებისთვის მიგვეღწია. და როგორც აღნიშნეთ, მაშინ არც ჰქონდათ, ნაკლებად ჰქონდათ ალბათ გაანალიზებული და ამ დონეზე ვერც მიხვდებოდნენ, თუ როგორი იქნებოდა ის საპირწონე რეჟიმი, რაც შეიქმნებოდა რუსეთის იმპერიის შემდეგ კომუნისტური იმპერიის სახით და რა დონის და რა მასშტაბის კატასტროფამდე მიყვანდა ქვეყანას. რო გადმოვიდეთ 1917-20-იანი წლებიდან უკვე წინა საუკუნის მიწრულისკენ 90-იან წლებში გადმოვინაცლოთ. საინტერესოა 90-იან წლებში, როდესაც საზოგადოებაში უკვე იყო ხედვა ერთეულებში განსაკუთრებული და შემდეგ საზოგადოების დიდ ნაწილში გასაგებად ჩამოყალიბებული რა იყო დამოუკიდებლობა თქვა და კომუნისტური რეჟიმის დასრულების შემდეგ საქართველოს დამოუკიდებლობა და დამოუკიდებლობისკენ ლტოლვა. ბევრისთვის ეს ალბათ შეიძლება სიმბოლურიც იყო და გაუთვითნობიერებული ქვეშეცნეულის დონეზე, მაგრამ უმრეტესობა ალბათ ნაკლებად შეძლებდა იმის გაანალიზებას, თუ რა იქნებოდა შემდეგ, როგორც ეს იმ აზნაურების შემთხვევაში, რომლებიც კომუნისტებს დაეხმარნენ ფაქტობრივად ნეფსი დუნებლიეთ სათავეში მოსვლაში. როგორ ფიქრობთ, აი ეს გაუანალიზებლად ბრჭყალებში დამოუკიდებლობა დამოუკიდებლად ქცევა ქვეყნისა და შემდეგ მისი განვითარებისთვის რამდენად დინამიურად გავიარეთ ეს ეტაპი განსაკუთრებით 90-იანი წლების საწყის პერიოდში? ის რაც მოხდა ჩვენ ქვეყანაში, რაც ჩვენ ვიცით, ში და სამოქალაქო დაპირისპირებები და ეს ყველაფერი, იყო გარდაუვალი თუ სწორედ აი ამ გაუთვითნობიერებლად დამოუკიდებლობის ინსტრუმენტის მოპოვების სწორად ვერ გამოყენება? ძალიან რთული საკითხია ისიც. ახლა როგორ შეიძლება აი ეს ქვეყნის შემართება, ეს რამდენი ხნის დაგუბებული ეს თავისუფლების ცხოვრვილი ამახეთქა ამ ხალხში, მაგრამ რა თქმა უნდა შეცდომებით გავიარეთ.
ჩვენ ყველაფერი უნდა გავგეკეთებინა იმისთვის მაშინ, რომ სამოქალაქო ომი არ დატრიალებული იყოს საქართველოში და ცხინვალის და აფხაზეთის ამბები, ცხინვალის რეგიონის და აფხაზეთის ამბები არ დატრიალებული. ამ მასშტაბებში არ გადასულა. და რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ჩვენი მხრიდანაც იქნა, ჩვენი მხრიდანაც კი არა, ხო, იქნა შეცდომები დაშვებული და აი კარგი იქნებოდა ძალიან ეს, რომ კარგი იქნებოდა, რომ თავიდან აგვეცილებინა. გასაგებია. და ბოლო კითხვა ბატონ გიორგი, დღევანდელ რეალობაში, როდესაც როგორც კი каранტინის პერიოდი, ასე ვთქვათ, განძაფრდა, სოფლიო გლობალურ პოლიტიკაში უკვე ძალიან მკვეთრად შეინიშნებოდა ორი პოლიტიკური გლობალური მიმართულების წინწამოწევა. ერთი, რაც არის ლიბერალური დემოკრატია, ისედაც დომინირებს ბოლო პერიოდია საკმაოდ მკვეთრად და გამოჩნდა ნაციონალიზმის თემატიკაც, იმიტომ რომ იგივე ამერიკელი დიპლომატები თუ ტრამპი თვითონ ადამიანები ამბობენ, რომ უნდა მივხედოთ პირველ რიგში ჩვენ თავს, ყველამ უნდა მიხედოს პირველ რიგში საკუთარ თავს და შემდეგ გლობალურად. აი პანდემიამ ასე თქვა ლიბერალურ დემოკრატიას უფრო დაუპირისპირდა ნაციონალური პოლიტიკური მომენტი. აი ამ კუთხით 30 წლის თავიდან საქართველოს დამოუკიდებლობისა როგორ ხედავთ ქვეყნის განვითარებას უახლოეს მომავალ თქვა 5-10 წელიწადში, აი ამ პოლიტიკური ხედვებიდან რომელი იქნება უფრო მორგებული? ანუ წინასწარმეტყველება საერთოდ ის დონეზე როგორც ისტორიკოსი. არის ესეთი ხოლმე მადლიანი საქმე. ხო, სადა რთული სარი და მე ხა ესეთი მაგრამ აი თუ შეიძლება რამე კარგი ასე ვთქვა დავინახოთ არა ამ პანდემიაში, ის არის რომ ხალხი დაბრუნდა სამშობლოში, ხალხი თავის ფესვებს დაუბრუნდა, რომ ამ ეროვნულმა საკითხმა წამოიწია სწორედ წინა პლანზე ხალხის და ძალიან კარგი იქნება თუ ის ხალხი, ვინც აი თავის ფუძეს დაუბრუნდა და იქ მისი დამუშავება დაიწყო. დღეს ახლა ისეთი პერიოდია, რომ ინტერნეტია და სადაც არ უნდა იყოს, შეიძლება ჩართული იყოს მთელი მსოფლიოს ცხოვრებაში, არა? ხო და აი ეს იქნება ძალიან კარგი რა, თუ ესე განვითარდა მოვლენები და როგორც დღეს არის ხალხი, ახლა მე ხო ვიცი რა რაიონებში დაბობენ, რომ აი უამრავი ხალხი არის ჩამოსული სოფლებში და თავის მიწებზე არიან გასულები და ამუშავებენ და რაჭობია მაგას. ეგ იქნება საქართველო გადაარჩინა სოფელმა. იმანუელ გლეხა კაცი იყო და მიწაზე იყო მიმაგრებული და ამ ჩვენ დალოცვილ მიწას ყოველთვის ჰქონდა იმის საშუალება, რომ გამოეკვება ეს ხალხი, ჩვენი ერი და ჩვენი ხალხი გამოეკვება და ძალიან კარგი იქნება ამ მიმართულებით თუ განვითარდება მოვლენები. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონ გიორგი ჩართვისთვის და თქვენეული შეფასებისთვის. მადლობთ. მადლობა გიორგი ოთხმეზური, ისტორიკოსი, გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, დღეს 25 მაისია, ხალხი ის მნიშვნელოვანი თარიღი, რასაც საქართველოს დამოუკიდებლობის დღე ქვია. მომდევნო ჩართვაც სწორედ ამ თემაზე გვექნება 16 საათსა და 15 წუთისთვის. ახალი დღის, ახალი რიტმი. დღის აქტუალური საკითხები საზოგადოებრივი აზრის პრიზმაში. თემატურად მრავალფეროვანი გადაცემები და რუბრიკები. დღის მთავარი სტუმრები და სხვადასხვა სფეროს პროფესიონალი თანაწამყვანები. დღის პრობლემური შეკითხვები და კომპეტენტური პასუხები. 12 საათიდან 17 საათამდე. მოიგდრო, გაიგე მთავარი. ეს არის დღის არხი. რადიო იმედზე.